2005. Ახალი საკანონმდებლო ინიციატივით კომპანია City Parks ავტომობილის საჯარიმო სადგომზე გადაყვანა ეკრძალება. Მიუხედავად ამ ცვლილებისა, როგორც კანონ პროექტის თანაავტორები აცხადებენ, City Parki კვლავ აგრძელებს მოქალაქეთა ავტომობილების საჯარიმო ავტოსადგომზე გადაყვანას. ადვოკატ როინ მიგრიაულის განმარტებით ამის მიზეზი არის ის, რომ პარლამენტში განხილვის დროს კანონ პროექტში მათ გარეშე ჩამოტებული იყო ერთი წინადადება, რომელიც ამ კრძალავ ნიშანს ეხება. არ ვიცი ვინ, მაგრამ მოხდა ისე, რომ შეიძლება ლობირება გასია City Parkმა, ჩაამატეს შემდეგი წინადადება, რომლის ამოღებასაც ვითხოვთ ჩვენ უკვე ამ ახალ ცვლილებით და ამით ყველაფერი გასწორდება, რასაც თქვენ აღნიშნავთ. წინადადება ასე არის ჩამოყალიბებული. სატრანსპორტო საშუალებას ამგზავრი ნიშნის გაჩერება აგზავრულია, დგომა აგზავრულია მოქმედების ადგილიდან სპეციალურ დაცულ სადგომზე გადაიყვანენ იმ შემთხვევაში, თუ გადაყვანის შესახებ ინიშნება ახლავს ამგზავრ ნიშანს. ანუ იმ სამ შემთხვევაზე კი არა საუბარიო. თუ კი დგასო ეს ამგზავრი ნიშანიო, მაშინ გადაიყვანენო. აი ამას ბოროტად განმარტავს City Parki. ამაზეა საუბარი, რომ City Parki მიუხედავთ იმისა, რომ შეიძლება შემთხვევების ადგილი არ აქვს და იცით, რომ თუ კი ვთქვათ, იმ მონიშნულ ადგილს ოდნავ გადაცილებულია და ეს ამგზავრი ნიშანი დგას, ამიტომ გადაყავთ. ანუ ყურადღებას არ აქცევენ ის მანქანა, რომელიც მონიშნულის ადგილს არის გადაცილებული, აფერხებს მოძრაობას თუ საცობ საქმის, უკვე ამას აღარ აქცევენ ყურადღებას. გსურს, რომ აი ეს ჩვენი ახალი ცვლილებები შევიტანოთ და ეს მდგომარეობს შემდეგში. ესე იგი, პირველი ზუსტდება, თუ რა შემთხვევაში შეუძლია გადმოყვანა და აქედან ამოდის საავარიო სიტუაცია, ანუ ეს აღარ იქნება ის გარემოება, რა შემთხვევაში შეიძლება City Parks ჩვენი მოქალაქეების კუთვნილი ავტომობილები გადაიყვანოს საჯარიმო ავტოსადგომზე. მას ექნება მხოლოდ ორ შემთხვევაში: პირველი, ეს თუ ქმნის საცობს, და მეორე, თუ ქმნის თუ აფერხებს საავტომობილო სიტუაციას. დაზუსტდება და განემარტება, რომ თუ დგომა გაჩერების წესს არ ღვევს მოქალაქე, ის მხოლოდ უნდა დაჯარიმდეს და მისი კუთვნილი ავტომობილი არ უნდა იქნეს გადაყვანილი სპეციალურ ავტოსადგომზე. როგორც კანონ პროექტის თანაავტორები აცხადებენ, მათი ინიციატივით, თუ ავტომობილი არასწორად დგომისას არაფერხებს საავტომობილო მდგომარეობას ან არ ქმნის საცობს, დაუშვებელია ასეთი ავტომობილი სპეციალურ სადგომზე გადაყვანა. მათი თქმით, ამ საკანონმდებლო ინიციატივასაც პარლამენტში ზაქარია ქუცნაშვილი გაიტანს. თბილისი ინფო.